საქართველოში დღესასწაულები ღრეობის გარეშე უნდა აღინიშნოს, განაცხადა დღეს ბიძინა ივანიშვილმა. პრემიერ-მინისტრის თქმით, განსასწაულებისთვის გამოყოფილი თანხის ძირითადი ნაწილი ჭამას მასზე იხარჯება, რაც მისი აზრით დღევანდელობის შესატყვისი არ არის. პრემიერის კომენტარი სტატიის ვინიზე იმა ბათუმობა 240,000 ლარად შეფასებას მოყვა, რომელიც გაზეთ ბათუმელებში 9 სექტემბერს გამოქვეყნდა. სტატიის გამო უმაღლესი საბჭოს პრესსამსახურის თანამშრომელმა კობა ადეიშვილმა ჟურნალისტს სიტყვირის შეურაცხყოფა მიაღწია. Ცნობილია, რომ თანხის ძირითადი ნაწილი ჭამას მასზე დაიხარჯა. Ეს თემაა ამოსაწევი და აქ ჩვენ კულტურა ცოტა უნდა შევიცვალოთ. Მეგავეცანი სხვადასხვა სამინისტროში არსებულ სიტუაციას და ხმამაღლა უკმაყოფილება არ გამომითქვამს, რომ სუფრაზე მიდის ძალიან დიდი თანხები. Მე მგონია, ეს არ არის შესატყვისი დღევანდელობასთან. Მე მინდა საჯაროდ განვაცხადო, რომ ყველა სამინისტრომ, მიუხედავად იმისა, ვისი დღესასწაულია, მათ შორის აჭარის მთავრობის აყურადღებოთ. Არ არის სწორი, როცა ქეიპში გადადის რაღაც სამინისტროს ან ლოკალური მთავრობის დღესასწაულები. Ამას მინდა მიაქციონ ყურადღება მთავრობის მეთაურებმა და სხვა ხელმძღვანელებმაც. Აჭარის უმაღლესი საბჭოს თანამშრომლის კობა ადეიშვილის მიერ გაზეთ ბათუმელების ჟურნალისტის მისამართით შეურაცხმყოფელი განცხადებების გაკეთების ფაქტზე ადმინისტრაციული მოკვლევა დაიწყო. Ამის შესახებ დღეს საგანგებო ბრიფინგზე გახდა ცნობილი. უმაღლესი საბჭოს აპარატის პრესსამსახურის თანამშრომლის მანანა მიქელაძის განცხადებით საჯარო მოხელის ქმედებაზე გადაწყვეტილება და სამართლებრივი შეფასება მოკვლევის დასრულების შემდეგ გახდება ცნობილი. Gazet ბათუმელებში 9-15 სექტემბრის 34-14 ნომერში გამოქვეყნებულ სტატიას ვინიზეიმა ბათუმობა 240,000 ლარად უმაღლესი საბჭოს პრესსამსახურის თანამშრომლის კობა ადეიშვილის მხრიდან მოყვა სრულიად გაუმართლებელი და ჟურნალისტების მიერ შეურაცხყოფელი შეფასებები. Მომხდართან დაკავშირებით აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლესი საბჭოს პრესსამსახური გაცნობებთ, რომ პრესსამსახურის ხელმძღვანელმა მარინე კუპრეიშვილმა გუშინვე დაახლოებით 3 საათისათვის მოხსენებითი ბარათით მიმართა აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარეს ბატონ ავთანდილ ბერიძეს. ბატონ ავთანდილ ბერიძემ ასევე გუშინვე შესაბამისი ბრძანებით უფლებამოსილება მიანიჭა აპარატის უფროს რამაზ ბოლქვაძეს დაიწყოს ადმინისტრაციული წარმოება აღნიშნულ ფაქტთან დაკავშირებით. კოდექსის თანახმად ადმინისტრაციული წარმოების ვადა 30 კალენდარული დღე არის, შემდეგაც გახდება ცნობილი გათავისუფლებენ თუ არა სამსახურეობრივი გადაცდომისთვის უმაღლესი საბჭოს პრესსამსახურის თანამშრომელს.